მიხელ ზაგაშვილის აი მდგომარეობის გათვალისწინებით, როგორც დღეს ყველა ამტკიცებს უკვე იმას, ექიმებიც, უფლებადამცველებიც და სხვებიც, ვინც ეკვევა ვითარებაში, რომ მისი გადაყვანა სასწრაფოდ არის აუცილებელი მრავალ პროფილურ კლინიკაში. და ამის ძალიან ბევრი არგუმენტი არსებობს. თურის ასე არ ხდება და სახელმწიფო გარდა იმისა და ხელისუფლება, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ მან დააპატიმრა მიხელ სააკაშვილი, ამით აიღო ძალიან მძიმე და დიდი პასუხისგებლობა, ახლა კიდევ უფრო ამძიმებს ამ პასუხისგებლობას, მძიმდება რა ნელ-ნელა თავად მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა საპატიმროს. შემიტომ ახლა ერთადერთი გამოსავალი ამ წუთისთვის, რა თქმა უნდა, არის მისი გადაყვანა შესაბამის საავადმყოფოში, სადაც იქნება სრული მოცულობა, თქვა, იმ სერვისების. იმ შემთხვევაში თუ კი მდგომარეობა კიდევ უფრო გართულდეს, და მთავარი გადაწყვეტა ამისი, რა თქმა უნდა, არის, რომ პოლიტიკურ შურისძიებას თავიდან დაანებოდა, სააკაშვილი განთავისუფლდა საპატიმროს.